ეს კაპარალ ჯორჯიას საწარმოა, სადაც ალპინას საღებავები მზადდება. კაპარულ ჯორჯია გერმანული კონცერნ Deutsche Amphibolenwerkes შვილობილი კომპანია. დაფუძნდა საქართველოში 2005 წელს. კომპანიის მიზანია მოამარაგოს საქართველოში და სამხრეთ კავკასიაში როგორც პროფესიონალი მშენებლები, ასევე მოსახლეობა სამშენებლო სამღებრო საღებავებით. რამოდენიმე წელი აქტიურად შევედით სომხეთის და აზერბაიჯანის ბაზარზე. დინამიკა მოწოდებების იზრდება წლიდან წლამდე და საექსპორტო პროდუქციის წილი ჩვენს ბრუნვებში 15-17%-ს აღწევს. წყალდისპერსიული ალპინას საღებავები მზადდება საქართველოში, ხოლო კაპაროლის მზადდება ევროპაში. გარდა ამისა, ჩვენ შემოგვაქვს აგრეთვე მზა ფორმით გამხსნელის ბაზაზე დამზადებული ლაკები და ემალები. პროცესი დაფუძნებულია რეალურად გერმანიიდან კონცენტრატების შემოტანაზე და შემდგომ მათ განზავება დაფასოვებაზე გერმანულივე ტექნოლოგიით. ყველა აპარატი და ყველა დანადგარი შემოტანილია გერმანელი კოლეგების დაკვეთით და მეთვალყურეობით. მათივე შეფმონტაჟია განხორციელებული. პროცესის ხარისხის კონტროლი ხორციელდება ონლაინ რეჟიმში, როგორც ჩვენი ადგილობრივი ლაბორატორიის, აგრეთვე ობერამშტადტში მდებარე ცენტრალური ლაბორატორიის მეშვეობით. ანუ ყველა პარამეტრი მუშაობის პროცესში ცხადად ჩანს და ცნობილია აგრეთვე ჩვენი გერმანელი კოლეგებისათვის, რაც საშუალებას გვაძლევს არა მარტო ხარისხი უზრუნველყოთ, არამედ შესაძლო პრობლემების წარმოქმნის შემთხვევაში დროულად მოვახდინოთ რეაგირება და გამოვიყენოთ გამოცდილება ჩვენი დამფუძნებლების. მზა პროდუქციის ყველა პარტიის ნაწილი ინახება 2 წლის განმავლობაში სპეციალურ არქივში, იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს ხარისხის მონიტორინგის საშუალება ამ ჩვენი გამოშვებული პროდუქციის ვარგისიანობის პერიოდში. რას გულისხმობს ეს? დაუშვათ ერთ წელიწადში, წელიწად ნახევარში ჩვენ საშუალება გვაქვს შევადაროთ ეტალონს. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია კომპანიის პოლიტიკა გარემოს დაცვასთან და ეკოლოგიასთან მიმართებაში. ძალიან ბევრი ჩვენი პროდუქტი მარკირებულია შესაბამისი ნიშნებით და სერტიფიცირებულია და გამოიყენება თავისუფლად საბავშვო სასწავლო დაწესებულებებში, კვების ობიექტებში, საავადმყოფოებში და სხვა სამედიცინო ინსტიტუტებში. პროდუქციის რეალიზაცია ხორციელდება ძირითადად სადილერო ქსელის მეშვეობით და მათი მხარდაჭერისთვის თბილისში და ახლა უკვე ბათუმში შექმნილია სპეციალური საგამოფენო შოურუმები. საბოლოო პროდუქტი ჩვენ შემთხვევაში არის არა მარტო საღებავი ქილაში, არამედ საღებავი კედელზე. თავისთავად ეს გულისხმობს ხელოსნების და მომხმარებლების კვალიფიკაციის დონის ამაღლების აუცილებლობას. კომპანია უკვე წლების განმავლობაში ატარებს სემინარების და ვორქშოპების ციკლს სხვადასხვა კატეგორიის ხელოსნებისთვის. ჩვენ წლიდან წლამდე ვაფართოვებთ პროდუქციის სპექტრს. ლაპარაკია დღეს უკვე არა მარტო წყალდისპერსიული საღებავების, არამედ დეკორატიული ბათქაშების გამოშვებაზეც და მომავალში თერმოიზოლაციის სისტემებისთვის მშრალი ნარევების წარმოებაზეც. ეს 2-3 წლიანი პერსპექტივაა, მაგრამ საშუალებას მოგცემს უფრო სრულად მოვიცვათ სამშენებლო დეკორატიული და მოსაპირკეთებელი მასალების ბაზარი მთელ რეგიონში.